მოგეს ამები ძვირფასდელი მაყურებლებო, ჩვენი მორიგი სპორტული მიმოხილვა, მორიგი სპორტული ტოუ-შოუ ნახაბას ინიესთან და ჯამლეთ უხაშისთან ერთად. დღეს ჩვენ სტუმრებად ყავს აღიარებული პიროვნებები, რომლებსაც წარდგინება არ ჭირდება, მაგრამ მაინც ეს წესია და მინდა თენგიზ ბაჭორია წარმოგიდგინო. პირველი საერთაშორისო ჟურნალისტი, მე ასეთ სტატუსს ვანიჭებ მას, დიდი პატრიოტი საქართველოსი, რომელსაც ყველა იცნობს, იმიტომ რომ თითქმის ყველა შეჯიბრებაზე თავის გული, ორი დროში, თავის მაისური, სოხუმი, საქართველოა და ასე შემდეგ, ეს გახდა პოპულარული არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს ევროპაში და მე ხუმრობის ვამბობ ხოლმე, მაგრამ თურმე სერიოზულ ყოფილეს ყველაფერი, რომ ვიდრე ამას არაჩვენებენ არც ერთი საერთაშორისო შეჯიბრება ტელევიზიის გაცემაზე, საუბარი არ იწყება. თენგიზ ბაჭკორია პუბლიცისტი, ესეისტი, მწერალი და მრავალი მოგონებების ავტორი, მრავალი გახსენებების ისეთი, რომელიც ჭირდება ჩვენს არა მარტო სპორტულ ცხოვრებას, არამედ პოლიტიკას. თუმცა დღეს ჩვენ საუბარი პოლიტიკაზე უერთდება. ჩვენთან სტუმრად არის ასევე საპატიო თბილისელი, მრავალი პრემიების ლაურეატი, არ დავიცხობ ჟურნალისტთა იმ პრემიებს, რომლებიც მან მიიღო წლების განმავლობაში, მრავალი წიგნების ავტორი, მწერალი და პუბლიცისტი და სპორტის დიდი კომაგი ათეული წლების განმავლობაში. ერთად მოვდივართ, თანატოლები ვართ და მას უკვე არაერთი ათეული წიგნი აქვს გამოშვებული, რომელმაც შეიძლება ითქვას ძეგლი დაუდგა ძალიან ბევრ დიდ სპორტსმენს, რომელიც შეიძლება დროთა განმავლობაში მინმეს დაავიწყდეს. არავის არ გაიგვიდეთ ახლა ასაც ვიტყვი, მე მგონი ახლა ვასილია, შენ კარატეს მეფე ხარ მსოფლიოში, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეს ასიანი, მე მგონი ყველა მიჯერებს, რომ თუ ყოველ დღე არ ვესაუბრებ ახალგაზრდობას, ახალგაზრდათა უფის წარმომადგენლებს, ამ ჩვენ ვეტერან სპორტსმენებზე და ვეტერან სპორტულ ჟურნალისტებზე, შეიძლება ვკითხონ, ვინ იყო მესხი, ვინ იყო მეტრეველი, ვინ იყო პოტე მახარაძე. ეს არაფერი გასაკვირი არ არის, ეს არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში ასია და ჩვენი ძირითადი მოვალეობაა და მადლობა ამ სატელევიზიო არხს, რომელიც ყოველდღე მეორდება პირის განმავლობაში, ზოგჯერ დღეში სამჯერ და იმასაც მეუნებიან, რომ ღამე ავდგებით მოულოდნელად რაღაც სხვადასხვა მიზეზთა გამო და ჩავთავ და გიყურებ და გისმენთ. ვიღებ, ვისმინეთ, იმიტომ რომ ცუდს არაფერს არ გეტყვით და განსაკუთრებით დღეს გვაქვს ერთი დიდი სიახლე, იმიტომ რომ დიდ კაცზეა ახლა ეს წიგნი, რომლის შესახებ მე ვესაუბრები და მისი ავტორები არიან დემოკოლოგოზი და თენგიზ ბაჭკორია. ეს გახლავთ ანატოლი მილჩენკო, რომელიც ამ სტუდიაში, პოტე მახარაძის სტუდიაში და რეზო ჩხეიძის სტუდიაში, ეს არის რადიო სტუდია, რომელიც ტელესტუდია გახდა, ტელესტუდიაც გახდა, დიახ აქ არაერთხელ ყოფილა და მისი საუბარი იმდენად საინტერესო იყო, რომ ჩვენ მრავალჯერ დაგვიმეორებია ეს გადაცემები. ანატოლი მილჩენკო, რომელიც საუკუნის მსაჯია და საუკუნის მსაჯობა, როდესაც საქართველოში, ესე იგი აი ამ სტატუსს მიანიჭებენ, ამ ტიტულს და არა ქართველს ეთნოს ქონ, თუმცა გულით ეს ქართველი ყოველთვის, ეს არის ყველაზე დიდი დამსახურება და მე ერთ ტოლერანტობის კიდევ ერთ ნიუანსაც აღნიშნავ. საუკუნის სპორტსმენი ვიქტორ სამეერია. ეს რა თქმა უნდა დამსახურებულა სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი და ჩვენთვის ოთხგზის ოლიმპიური ჩემპიონი, იმიტომ რომ ვიცით მოსკოვში თუ როგორ წაართვეს მას სრული ამბიციის მნიშვნელობით, როგორ წაართვეს მეოთხე ოქროს მედალი. მოკლედ, ასეა თუ ისე, დღეს მე ხელთ მიყვია ანატოლი მილჩენკოს წიგნი, რომელშიც მრავალი საინტერესო მოგონებაა. მე ბედნიერი ვარ, რომ მათ შორის არის ასევე ჩემი გახსენება და ჩემი სტატიაც, არა მარტო ჩემი, მრავალი ჩემი კოლეგის, სპორტსმენების, მსაჯების და ანატოლი მილჩენკო იყო ის, ვინც პირველი იყო საბჭოთა მსაჯებიდან, ვინც უიმდოზე იმსაჯა. მეორე, ლატიშევის შემდეგ, მეორე, ლატიშევი და მილჩენკო. ქართველთა და საქართველოსთან. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ლატიშევი იყო პირველი, მე მაინც მილჩენკოს ვანიჭებ უპირატესობას, წონთი გადიღო, წონთი გადიღო. ეს კაცი ბორჯომში დაბადებული, უკრაინაში, შემდეგ გაზდილი, შემდეგ სოხუმში, სოხუმში მეურნე კაცი გას დიდი სასტუმრო ქონდა, სადაც ჩვენ თითქმის ყველა ვინც კი ჩავდიოდით შეჯიბრებებზე, ყველა მის სასტუმროში ვიყავით და
ეს იყო მართლაც უნივერსალური პიროვნება, გენიალური მასწავლებელი ბოლოს აკადემია შექმნა ფიფას არბიტრი და ანუ ფიფას არბიტრი რა თქმა უნდა ეხლა უიბნოზე ისე ვინ მოხდებოდა ჩემოდერგო ხო და აი ამიტომ ამ ანატოლი მილჩევოს სიგნი ესე იგი ძალიან ბევრი თქმელია და მათ არ მარტო მომავალმა მსაჯებმა არამედ სპორტის ფეხბურთის არამედ სპორტის მოყვარულებისთვის ეს იქნება ძალიან დიდი საშუალება ჩვენ გვექნება პრეზენტაცია ამ სიგნის აუცილებლად ფედერაცია დაკვირდა მაგრამ ეს პატარა მასშტაბით რომ არ შევაწყოთ ისედაც ბევრი გააკეთეს ამ ტიპის გავიჭერ გავიჭერ ყველაფერი მაგრამ მასშტაბები როგორი იქნება არ ვიცით ყოველ შემთხვევაში არ შეუშინდებით იმიტომ რომ მილჩენკო არის ღირსი მილჩენკო ღირსია მე გავიხსენებ რომ კიევში ვიყავი როცა საქართველოს ნაკრები უკრაინის ნაკრებს ხვდებოდა გახსოვთ იმ ბურდულმა გაიტანა რაღაც საოცარი გოლი მე მიმყავდა რეპორტაჟი დახვედრა რა იყო გენიალური არც არ გასაგები იმიტომ რომ ჩვენ და უკრაინაც მე ვივარ და ანატოლი მიჩენკოს სულ ყველა ეხვეწებოდა რომ გადმოდი უკრაინაში ეს მაშინ ძნელბედობის ჟამს 90-იანი წლების ხვედრობაში გადმოდი უკრაინაში და ყველაფერი ექნება მაგრამ ანატოლი მიჩენკო იყო ქართველი გული სული და ყველაფერი კიდევ ამბობ ვინ საქართველოში დავცხოვრობთ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება დავიბადოთ სხვადასხვა ქალაქებში მე ახლა საშა ჩივაზე პროსპექტობაში არ არის საქართველოში დავაგებო ხო რა მიუხედავად ამისა ვინც უკვე წლების განმავლობაში ცხოვრობ ჩვენ ყველა ქართველები ვართ და რა თემიშნულა არა ვინ რეკნოსი სამრაკიან მოგლეთ ამ წიგნის შესახებ ევა ყველა ვისაუბრებ მაგრამ მე მინდა კახა ბასილიას გადავწე სიტყვა იმიტომ რომ კახას ეყოლება მეორე ბლოკში თავის თუმან კახა არის ის პიროვნება რომელიც როგორც კი დამთავრდება გადაცემა აქ მაშინვე ვეძებ სად არის მაგრამ სად ვეძებ იცი რუკაზე რუკაზე ვეძებ სად არის მე მაქვს ეს ჩასარჯობი დროშები და სადაც სადაც გადა სადაც წავა და რომელ ქალაქშიც და ქვეყანაშიც გადაინაცვლებს იმ დროშას იყვარჭობდა ეხლა ახლა საერთოდ ჩვენ ამ წიგნზე გვექნება საუბარი ცოტა მე შენ შემდეგ როდესაც შენ გააცნობ ხალხს თუ საიდან ჩამოყვიდი და რა ჩამოგვიტანე ან რა სანამ დავიწყებ იმ ინფორმაციას ჩვენ საქმეების შესახებ მე მინდა მალობა მოახსენო ბატონ თენგის იმიტომ ბატონ თენგის როცა უყურებ მაგსადება სულ ებრაელების გამოთქვა საუკუნეების განმავლობაში გაფუთქე როგორ მიმართავდნენ ერთმანეთ შეხვდა იერუსალიმში შეხვდებით იერუსალიმში და ეს იყო მთელი ებრაელების რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებში ცხოვრობდნენ ეს იყო იმდენად მოტივირებული გამოთქმა იყო და იმდენად გამჯდარი რომ თაობები რომლებიც საერთოდ არ იცოდნენ შეხება არ ჰქონდათ იმდენად თაობიდან გადადიოდა არცენა არ იცოდნენ და ზოგადად 26 საუკუნის განმავლობაში 26 საუკუნის განმავლობაში და ზოგადად ბატონი თენგიზი აკეთებს იმ დიდ საქმეს რასაც ჩვენ ვეძახით შევხვდებით შევხვდეთ სოხუმში და ფიქრობ რომ ბატონ თენგიზს როცა უყურებთ ჩვენ იმედი გვესახება რომ ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს სოხუმში და ეს დიდი საქმეა ჩვენ რასაც ვაკეთებ ვით უმეტეს ჩვენ და თქვენ ვით უმეტეს რასაც ქართული სპორტისთვის ბატონ ჯავლეტი აკეთებს ალბათ დავეთანხმებით და აქვე მინდა ჩვენ სტუმრებს შევახსენოთ რომ ჩვენ შარშან მოხდა სპორტის ამინისტრომ აღიარა არაოლიმპიური სპორტის სახეობათა ეროვნული კომიტეტი ცოტა გვიან მაგრამ გვიან მოხდა მაგრამ ეს არის ზუსტად ბატონ ჯავლეტის დამსახურება და წარმოიდგინეთ რომ 120 ფედერაცია გაწევრიანებული არის ეროვნულ კომიტეტში არაოლიმპიური და ისეთი სპორტის სახეობები ჩვენმა გადაცემა წლის განმავლობაში აღმოაჩინა და ისეთი სპორტსმენები ჩვენთვისაც აღმოაჩინა. ჩვენთვის აღმოჩენა იყო ისეთი სპორტსმენები როგორც არის ჯანაშია, როგორც არის ავიცი, იგივე შაშის ფედერაცია, იგივე ბევრი ისეთი ნარდი დასი, დარცი, ავიცი, კარატე სხვადასხვა სახეობა. ავიცი, უამრავი სახეობები, სხვადასხვა მიმართულებები ა ჩვენ და მოდიან სტუმრად უშუს მიმართულებები და შესანიშნავი სპორტსმენები კენტო აიკიდო იოკოშინკაი იოკოშინკაი ზინჩენკოს ლიდერობით რომელსაც ახლა და რომელიც ალბათ დაიბადა მოდი აქვე ბატონ ჯავლეთ აღნიშნოთ რომ ზუსტად 15 იანვარს მოხდება
А, უკვე მიათეთ ხდება მე როგორც ვიცი. არა, მეცამეთ. მეცამეთეთ ხდება, 13-ით ისე ციკლია. მე მიათე, იმიტომ მახსოვს, რომ ზუსტად 10 წლის წინათ მოხდა ლევან გორელაშვილის ჩვენი საუბარი. 2009 წელს. 2009 წელს. სოფლიო სამგზის ჩემპიონი გახადე ჩვენ. ჩვენი ქართველი ებრაელი საუკეთესო გაღატლებული ვაშკაცი ბიჭის ესე იგი წარდგინება და პირველად მოხდა ისტორიული მოვლენა, რომ აი ამ მართლაც აი 10 საუკეთესო სპორტსმენებს შორის თქვენით რომ არაოლიმპიური ითვლება, მაგრამ ჭადრაკი, სამბო, ქართული ჭიდაობა, რაგბი, ლავჭიდი, ეს არის სუმო, არ ვიცი ეს ესე ქართული ჭიდაობაში პირველი შემთხვევა იყო. ძალიან სერიოზული სახეობები იყო. სერიოზული სახე იყო და თან ის წელი არ იყო ისეთი მარტივი წელი არ იყო. ყველა სახეობას ჰქონდა წარმატება, მეთუმეტეს სამბოს ჰქონდა, ჭადრაკს ჰქონდა, ყველა როგორც ყოველთვის და ჩვენთვის მართლაც დიდი პატივი იყო, რომ ჟურნალისტთა უმრავლესობამ ზუსტად რომ უპირატესობა ჩვენ სპორტსმენს კარატის ლევან გორელაშვილს და თქვენ გვახსოვთ მაშინ რომ ლევანი იმის გარდა წარმატებული სპორტსმენი, წარმატებული იყო სწავლაშიც, იურისტი. გვახსოვს რესპუბლიკის პროკურორის მოადგილე ის კობერიძე რომ გამოვიდა და დაახასიათა და დაასახელა რომ ლევან გორელაშვილი საცაგინა წავიდა სხვადასხვა ჩემპიონი გახდა. ია მართალი ძანდა. ოღონდ ერთი მინდა თქვა რომ მაშინ ლევან გორელაშვილი დაასახელა საუკეთესო სპორტსმენად სხვა ფორმულით იყო ყველაფერი, დაასახელა ის მიერ. Ну, машин იყო მითმა მოთქმა ზოგიერთ ლევანზე არა. სხვა სახეობის წარმომადგენლებზე იქნება საჯოვები და იქნება საჯოვები და მოკლედ ძალიან ბევრი იყო ასეთი საუბრები და ბოლოს ჩვენ მივედით ისეთ ფორმულამდე, რომ ვერავინ ვერ შემოგვედავება, ხო? ფორმულა ასეთია. ფორმულა შეიცვალა. ჟურნალისტები ასახელებენ 10 საუკეთესო ფედერაციას ნუმერაციის, ნუმერაციი პირველი, მეორე, მესამე. და მერე ფედერაციის პრეზიდენტები ასახელებენ საუკეთესო სპორტსმენს. თვითონ ფედერაციის პრეზიდენტი ავტომატურად ის რო ასახელებს თავის საუკეთესო სპორტსმენს ჟურნალისტების მიერ დასახელებული რიგითობის მიხედვით, ის ხდება ამ პირველი, ან მეორე, ან მესამე, ისე რომ ჩვენ ფაქტიურად არაფერში არ ვერევით გარდა იმისა, რომ უნდა ლამაზად გავაფორმოთ ის საღამო რადიო ჯაკოს ხელმძღვანელობამ, მიხელ ტარახჩევის, ჩემი კოლეგის და მისი გუნდის ხელმძღვანელობით. აი ყველაფერს აკეთებს რომ ბიტმორში რვის ნახევარზე დაიწყება. ბიტმორში, შარშანის ბიტმორში იყო და შარშანცინაც და ბიტმორში მოხდება სწორედ აი ეს დაჯილდოება, რომელზეც მოგატიჟებულია სულ ყველა, რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლობა, პირველი პირები და მოგატიჟებულია ყველა ფედერაციის ხელმძღვანელი სპორტსმენები და ასევე რიგითი გულშემატკივრები, ეხლა ყველას ვერ დავითებ, მაგრამ ვინც მოწვევას მიიღებს, იქ მოსაწვევის გარეშე ვერავინ ვერ შემოვა, მოწევას ვინც მიიღებს, ყველა დაესწრება ამ დიდებულ ძალოს. ანუ მარტო შესანიშნავი ღონისძიება არის და ეს არის мотиваცია და სტიმული იმ სპორტსმენებისთვის, რომელსაც თქვენი ოლიმპიური კომიტეტი შეზღუდულია, სულ 28 ფედერაცია ახს მის მართლობა ჩვენ ლეგენდას ბატონო გალაქტიკის ლეგენდას როვეძახ ლერი ხაბელოს მოვეფერო შეგუდულია გენიალური ბირო დასახელებაში და მართლაც ღირსეული სპორტსმენი დაასახელა ეს შარშან ოლიმპიურმა კომიტეტმა ეს რა თქმა უნდა ეს ლაშეთ ალახაძე იყო ამას სასწაული და ლაშეთ ალახაძე საწელწადე ახლოს ვერ მეკარი ეხ თქვენი პროგნოზები როგორც ყოველთვის ეხლაც მე 4 წლის წინ თქვია თქვენ ყოველთვის აი ზუსტად ვთქვათ ყოველ წერტილში და სპორტის სამინისტროს შეზღუდულია სპორტსმენების დასახელებაში თუ აღიარებული მხოლოდ 60 ფედერაცია აკრედიტირებული სპორტის სამინისტროს მიერ და ჩვენ ეროვნულ ფედერაციას არაოლიმპიური სპორტის სახეობას უკვე 120 ფედერაცია აქვს აღიარებული და ჩვენ უფრო მეტი ესეთი მრავალფეროვნება გვაქვს და პატარა ინტერიგაც მივანიჭებ და ამას უთხრათ იმ მათ ვინც მოვლენ და ვინც არა ტელევიზიის პირდაპირი გადაცემა იქნება და რომელიმე არტიკლი და უყურებენ რომ შეიძლება იქ სცენაზე ერთდროულად აღმოჩნდეს აუშვათ სუმოში ჩემპიონი რომლის ზონა 200 კილოგრამია სუმოში ჩემპიონი იმპერატორის თასი რომ მიიღო ყველაფერი კეთდება რომ იქნებ ჩამოვიყვანოთ შემდეგ კოდე ჯანაშია რომელიც საქარი 180 კილოგრამის წონის პატრონი ვინც 500 კილოგრამი ამოსია და მსოფლიო რეკორდი დაამყარა ასევე
ვეფხვი, ნუ რო შეხედავ მართლაც შეგეშინდება, ესეთი ისეთი ჯანის პატრონი 180 კილოგრამი ლევან სავინაშვილი, ასევე 150 კილოგრამი წონის პატრონი ფალავანი ქართულში დაუბაში მოკლე მოჭადრაკე და კიდე სხვები. ისე რომ საინტერესო საინტერესო საგამოგველოდება. ეხლა წინგზე გადავიდეთ. ეხლა ბატონ თეგისთან გადავიდეთ, აი ესეთი მიმართით შეხვდა სოხუმში. შოცოხუმში. და მოგესალმებით ბატონ ჯამლეთ. სიგნი დემიკო ლოლა. დიდი მადლობა ბატონ ჯამლეთ რომ მოგიწერეთ. ბატონ დემიკო და მე. პირველ რიგში მადლობას გიხდით ამისთვის, რაც შეეხება ბატონ კახაძე რომ თქვით იმედია რომ ეს ის დიდი ხანი აგრძელდება ჩვენი ქვეყნის გაერთიანება, სოხუმში და გაგრაში დაბრუნება, ცხინვალში ძალიან მოკლე ისტორიულ დროში მოხდება და იმედი მაქვს რომ მე მოესწრები, ჩვენ მოესწრებით ამას. მესმის რაც თქვენ თვით ის ისტორიული პასაჟი გასაგებია, სხვა დრო იყო და დღეს სხვა დროა და ჩვენ ვერ ვითმენთ ინტერეს არც ერთ საუკუნეს, არც 50 წელს უფრო დიდერ ბოდერმა თქვა თავის დროს გერმანელმა დიპლომატმა და ჩვენ ყველას გვაქვს იმედი რომ უახლოეს ვებში მოხდება საქართველოს მშვიდობიანი გაერთიანება, ჩვენი დაბრუნება სოხუმში, გაგრაში და იქიდან ბატონი ჯამლეთი დამდებდა რომ რეპორტაჟს აიყვანს მისი საყვარელი ქალაქიდან, სოხუმიდან და გაგრასთან დიდი კავშირები ჰქონდა თქვენ თავის დროზე. რაც შეეხება წიგნს, ეს ამ წიგნს ორი ავტორი ყავს, მე და ბატონი დემიკო ლოლაძე, ჩვენი ცნობილი ჟურნალისტი, საზოგადო მოღვაწე პუბლიცისტი. მოკლედ მინდა გითხრათ, პირველ რიგში მაყურებლებს, ვისაც ახსოვს, ვისაც ნაკლებად ახსოვს, ანატოლი მირჩენკო დაბადებულ გაზრდილია ბორჯომში, მისი მშობლები 1920-იან წლებში გოლოდომორის დროს უკრაინაში გადასახლდნენ საქართველოში, ბორჯომში. 1938 წელს დაიბადა ანატოლი მილჩენკო ბორჯომში, დაიბადა, გაიზარდა, იყო ფრენბურთელი, ფეხბურთელი, თამაშობდა ბორჯომის, თბილისის გუნდებში, ჩანჩქერი, თოდო. 1961 წლიდან 1993 წლამდე ცხოვრობდა სოხუმში, ჯერ იყო ფეხბურთელი, თამაშობდა სოხუმის გუნდებში და 64 წლიდან მიატოვა ფეხბურთელის კარიერა ტრავმის გამო გახდა მსაჯი, იყო საქართველოს რესპუბლიკური კატეგორიის საჯი, მერე საკავშირო კატეგორიის საჯი და 1979 წლიდან იყო ფიფას საჯი, საერთაშორისო კატეგორიის საჯი, თამაშობდა საკავშირო ჩემპიონატებს, ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ტურნირების მატჩებს, ევროპის საკლუბო ტურნირების, მათ შორის უეფას თასის ფინალი 1972 წელს, ერთ-ერთი მატჩი ტოტენჰემ ჰოტსპურს და ვულვერჰემპტონს შორის, საჯუდო ოლიმპიურ თამაშებს მოსკოვში, იაპონიაში მსოფლიო ჩემპიონატს ჭაბუკთა შორისაც მარადონას მატჩებსაც საჯუდა, ბეკენბაუერის, კრუიფის, ლინეკერის. 1985 წელს მან დროებით მიატოვებინეს ფაქტიურად საჯობა, მაგრამ 1990 წელს, როცა დაიწყო საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი, მან ის დაუბრუნდა საჯობას თავის შილთან ზურაბ მილჩენკოსთან ერთად, მისი მეუღლე სულიკო ტყებუჩავამ, ამჟამად ცხოვრობს თბილისში, მისი შვილიშვილიც თეადოჩი. მეუღლე? კრივი, დია. სოლი. სულიკო ტყებუჩავა. მეუღლე. სოლი. დია, მისი შვილიშვილი თეადოჩია, მინდა მადლობა უთხრა ბატონ ანატოლის ოჯახის წევრებს იმ დახმარებისთვის, რომელიც გაგვიწიეს ამ წიგნის მომზადებაში. მინდა გითხრათ, რომ წიგნის ძირითადი ნაწილი მე მქონდა მზად 2000 წელს, 15 წლის განმავლობაში ვიწერდი ბატონ ანატოლისთან ინტერვიუებს, მოგონებებს, შტაბის ჩილებს, მაგრამ იმ დროს 2010 წელს ვერ მოხერხდა სხვადასხვა მიზეზების გამო წიგნის გამოცემა, მაგრამ ეს მოხერხდა 2018 წლის ბოლოს. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ბატონ დემიკო ლოლაძეს, რომელმაც დიდი როლი ითამაშა არამარტო ამ წიგნის გამოშვებაში, არამედ წიგნისთვის დამატებითი მასალების მომზადებაში. დიდი მადლობა ბატონ ჯამლე თქვენ რომ თავის დროზე ხარდაჭერა გაგიწიეთ და ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს ლევან კობიაშვილს და ფედერაციის პირველ ვიცე-პრეზიდენტს ბატონ კახა ჭუმბურიძეს, რომლით მათი ხელშეწყობით და ხარდაჭერით მოხერხდა ამ წიგნის გამოშვება.
და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სწორედ ჩემ უფროს მეგობარს, ცნობილ და აღიარებულ ჟურნალისტ და ფოტოგრაფ საზოგადო მოღვაწეს და პუბლიცისტ ბატონ დემიკოს, იმიტომ რომ რომ არ ყოფილი იყო ბატონ დემიკო, რაც მე მქონდა გამზადებული 2000 წლამდე, ეს ციგნი ამ წელს ვერ ნახავდა. მკითხველი ციგნი არის არაკომერციული ხასიათის, რადგან გეუბნებით რომ გაყიდვაში არ იქნება, მაგრამ პირდებით რომ ინტერნეტში დავდებთ და ყველას სურვილს ექნება საშუალება წაიკითხოს ეს ციგნი. ციგნი აში არის გამოყენებული მისი მოთხრობა, მისი მონაპოლი ბატონ ანატოლის დაწყებული ბორჯომიდან 1930-იან 40-იან დამთავრებული გაგზელებული სოხუმით. მერე უკრაინაში ცხოვრობდა რამდენიმე წელი, საქართველოს საელჩოში მუშაობდა ბატონ ანატოლი 1999 წლებში, მერე დაბრუნდა საქართველოში საქართველოს ხელისუფლების და ფეხბურთის ფედერაციის თხოვნით და მოწვევით და მუშაობდა ფედერაციაში. ბატონ ჯამლეთმა ყველაფერი კარგად თქვა, იყო საჩთა აკადემიის დამფუძნებელი და რექტორი. 2011 წელს გარდაიცვალა, ჩვენი ძალიან დიდი ტრაგედია იყო. ციგნში არის გამოყენებული უცხოური პრესის მასალები და გასაგებია უცხოეთში უცხოური ფეხბურთელების და ქართველი სპორტსმენების საზოგადო მოღვაწეების აზრები ბატონ ანატოლიზე და მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, რომ ვაპირებთ მომავალში გვაქვს ასეთი ჩანახატი, რუსულად და ინგლისურად გამოიცეს ეს ციგნი, უკვე ეს ჩვენი კერძო მეგობრების და კერძო სპონსორების ხარდაჭერით მომავალ წელს ამის სრული გვაქვს და მუშაობთ ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ ჯამლეთ თქვენ მოწვევისთვის. ბატონ დემიკოს მინდა კიდევ ერთხელ გადაუხადო მადლობა და ხელ აქ წარწერები გავაკეთეთ ბატონმა დემიკომ და მე და მინდა ეს პირველი ეგზემპლარი გადმოგცეთ ბატონ ჯამლეთ თქვენ, რომ თქვენ რომ არ ყოფილი ყავით. ჩვენ მუზეუმს. ჩვენ მუზეუმს. ჩვენ დაგახაც მუზეუმსა. ბატონ დემიკოს. დიდი მადლობა. ემილოს ხელმოწერაც არის ძალი და ჩვენ გვექნება გახა ყველასთვის, იმიტომ რომ ვინც მოვლენ აქ, აქ მე მგონი დიდი სიამოვნებით დათვალიერებენ ჩვენ მუზეუმს, რომელიც მეორე ოთახშია, სადაც ოტე მახარაძის ცხოვრება, სადაც ეზო ჩხეიძის ასევე ბოლო წლების სამსახველი ფოტოებია და რაც თავია ყველა საუკეთესო საფეხბურთო და სპორტული წარმომადგენლობის სამსახველი ნიუანსებია. დემიგო, რა თქმა უნდა, შენს გარეშე არ ჩაიგდეს ეს გადაცემა და შენ ბურჯი და ვითხარ ეს მერამდენი წიგნია. სალაპარაკო თუ დამეწავრეთ, დატოვებული დატოვებული ზაგათაზე ციგურ გონის ახლოს. რა უნდა გითხრათ, თავი სიზმარში გონია, რომ საფეხბურთო მსაჯზე წიგნის ერთ-ერთი თანაავტორი, საფეხბურთო მსაჯზე ფეხბურთელზე შეიძლება ჩათვალო. შეიძლება არა შეხნო ამბობ. ხო, არა, შეიძლება თქვა. ისტორია გახსნათ ფუნქციონ. ეხლა თუ დრო მაქვს რაღაცა გიგონა, რომ ეს ბატონ ანატოლი იყო საოცრად თბილი, ესეთი ოჯახში გაზრდილი კაცი ოჯახი ხომა, რომ მორიდებული და ხედავდა რომ ფერფუთელზე ძინი გამოდიოდა ყოველთვის, ესეთი ჩამიტყალდა რომ მე უემბლიზე ვიმსაჯე, უემბლიზე ვიმსაჯე. ეხლა მე ეს ვიცი რომ უემბლიზე ვიმსაჯე, მაგრამ მსაჯზე როგორ უნდა. ერთხელ ოჯახის წევრებთან ერთად ფოტოები თუ გააქვთ, რაღაც თუ გააქვთ, ეს შეკრიბეთ და ნახო ეხლა თუ მასალა არ არის, ისე როგორ უნდა. Ну სამწუხაროდ გარდაიცვალა და ძალიან დიდი დანაკლისი იყო. ამოსპანაშვიდზე გამოსვენებაში. Там სახელამაზე წავიდა ისეთი. ხო. მილჩენკო ისეთი იყო. ისეთი იყო მილჩენკო, რომ გონია გეგონა რომ 30 წელს კიდე იცოცხლი. თბილი, აი ძალიან. ბევრს იგედეს გააკეთე. ინტელიგენტი. ხო. ინტელიგენტი კაცი იყო. და მერე შვილს თქარი იქ საერთო ახლობლები იყვნენ, ახლა ეს ყველაფერი რაც ჩემ გამოდის, ითენგიზი ცალკე მუშაობს თურმე და ცალკე აკეთებს ეს და მე ჩემს ასპარტი ჩემს ეს მივერეგები თავისის, ხო? და უთხარი რომ გარდაიცვალა, რომ თუ რამე არის მაჩვენეთ. Ну, არ მაჩვენეს. ვერ მაჩვენეს, ხო, მე მოსულში წავიდა შულა. დამთავრდა ამით საუბარი. Да, ჩემია დღეს ფეხბურთის ფედერაციიდან არის ზარი. Ну, აი რომ ხო არ ვიცი რომ რა იყო, როგორი იყო ჯამლეთი დაუბრუნდა და ეგ ის და გაიგეთ რომ მე არაფერი ამ კაცის
იმა არ გიშვეტი არაფერი არ მაქვს. გავუკეთებავს, გავაკეთებ, წავიკითხავ ამ საჯებზე, გავერკვევი და ისე რომ არ შევჭვეთ და გაიგეთ, მასალა არის თუ არ არის, აი რა მასალა და მე იმკერო რომ თელი 15-20 წელი აი ჩვენი ძმა მეგობარი ინტერვიუში წერდა და აკეთებდა და ეს ყველაფერი დასაკვირველია რუსულ ენაზე იყო ეს როგორც ეხერხებოდა თორმეს კარგად და ამის შემდეგ დავიწყეთ და დავიწყეთ ახლა რა დეტალები არაა საინტერესო შრომატევადი სამუშაო კი კი და ამას ჩვენ წერილში ჯამე ძალიან კარგია იმიტომ რომ ისი როლი ინსპირატორი იყო ან ესე იგი უნდა გაკეთებულიყო ან წიგნი ან საღამო ეს და ვარჩიე თუ წიგნი მაინც ისტორიაში რჩება ეს წიგნი და მე მეგულებოდა კახაბახტაძე ის ჩვენი კომოქცონ გარეგანი კი ძალიან ძალიან კარგია ძალიან კარგია მეგულებოდა თვითონ ვილჯე ხო ვილჯე ეს ყველაფერი ამ პაციის ამ არქიტექტორი მხატვარი დიზაინერი და ისეთი უაღრესად დადებითი მეგობარი შევიძინე ბოლო 3-4 წელი რომელიც ყველა წიგს ჩემთან ერთად არის ჩემსგვერდით არის და იქიდან მისმოც გაიცნო და დღესაც დილით სანამ შემოხვედი კაც სანამ აქ მოვედით ჩემო მეგობრებო ჩვენ ეს წიგნი პირველ რიგში ქართულის ფედერაციაში მივიტანეთ იმიტომ რომ უხერხულია რომ საღამოთი გადაცემა ჯამლები ამ წიგზე დაიწყოს და იქიდან ჩვენ წიგნი არ მივიღე და ჯამლები და რა ვარია და სარგებლობ შეთხოვით და ისე ისიცად პირო დახვდა საქართველოს ჩემპიონატი ბერძრომელ აკავს ეს აკა და ჩვენი ქვეყნის საუკეთესო ალანები დაგდეთ ისე ამოხდით სტუდიაში მაგ განწყობი დამოერეთ სულიშკეთები უყურეთ ეს ჩავაბარეთ წინ უყურეთ მაგრამ რადგანაც ფეხბურთის ფედერაციას ვეხები კიდევ უერთდები თქვენს სამივეს სურვილებს და პირადად დიდბადობას ვუხდი ფედერაციის პრეზიდენტს ვიცე-პრეზიდენტს და სულ ყველა შეკ თანამშრომლებს ვინც ხელი შემეწყო რომ სტიგნი დაფინანსებულიყო გამოსულიყო და ამისთვის დიდი მადლობა დემიგო ეს დავამატებ რა მაშინ ბატონო ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობა და მე მინდა გითხრათ რომ შესანიშნავი ტრიო არა ლევან გოგიაშვილი კახა ჯუმბურიძე და დავით ნიჭიელი შესანიშნავი ტრიო სამივე განვითარებული სამივე ინტელექტუალი და ინტელიგენტი არა მარტო სპორტსმენები არა მარტო კახა ჯუმბურიძე თავის ძმას ქართლოს ჯუმბურიძეს და ღმერთ მაცხოვარს ბენდელას თასის მარტო იმის მოგონება ბენდელას თასის ამ შეჯიბრების მოგონება გირდა ყველაფერად რაც შეეხება მუჭის საფეხბურთო საგვარეულოს წარმომადგენელი გენიალური ორატორი გენიალური ორგანიზატორი და ასე არიან და მე მიხარია რომ ლევან გოგიაშვილი არაერთხელ ყავს დასაჩქრებული პრიზით როგორც საუკეთესო ფეხბურთელი ალექსანდრე იაშვილი და ნაკრების ალექსანდრე კურატორი ეს ებრაულად არის ახარონ ახარონ ხავი ბოლოში ყველაზე ტკბილია და ალექსანდრე იაშვილის სპორტიში ვიყავი მე და დამადა თუა და დამას პირველი მოადგილე ვიყავი და პარდამოხვიწლება იაშკა რომელიც ყველაზე დიდ ხანს დამჭერს ფეხბურთს ნაკრების კურატორია დღესაც შეუძლია კიდე მოედანზე გამოსვლას ცოტას კიდე აა რომ ესო ფედერაცია რა რაშაკეთებს აი არ უკარგავს აი ამ ადამიანებს ვაწლს ფეხბურთელი იქნება აი საჯი უკვე და ვინც ქართული ფეხბურთისთვის ის ვი ოფლი და ყველა და არის შეჭირა თემწობა აი ეს დიდი საქმეა რომ იგონებ აი ამ ადამიანებს რომ იგონებ და იზე რიგში ყავს კიდევ ერთი ექიმი მასაჟისტი არ თქვა და რაღაც აა ზურ გავიდა შეიძლება არა ბერი არ თქვა მას დიდი მადლობა სიმორია და ნეპოტიზმი ჩამოგვა ეს ერთად ვარ ტაქსი და ერთად ფაქტორად ვეფერებით ვილჩენკოს შუა და ის ოჯახს ოჯახს ხელი დაუგნიოთ მინდა დაუმატებდა აბათ ვიტე ბატონო ჯამლეთ როცა ამ წიგნზე მუშაობდი მასალების შეგროვების პროცესში 90-იანი წლების ბოლოს 2000-იან წლებში 2010 წლამდე და უკავშირდი ძალიან ბევრ სახელოვან ფეხბურთელს უცხოეთში, კომენტატორებს, ვეტერანებს, მსაჯებს, ბევრ ქვეყანაში ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს და კონდა და აქვს ბატონ ანატოლი მილჩენკოს მთელ ევროპაში, აზიაშიც და ახლაც ძალიან კარგად სადაც ჩავდივარ,
პირველ რიგში თუ საფეხბურთო წრეებში არის თუ შეხვედრა იგონებენ ჩვენ ფეხბურთელებს იხსენებენ და მე პირველ რამდენიმე საათს მათ შორის ბატონ ანატოლი მიჩიკოს უზარმაზარი ავტორიტეტი ჰქონდა აქვს ევროპაში და კიდევ ბოლოს ჩვენი პირველი გლობისათვის მაგრამ რომიცურა და ეს დავამატეთ რომ ანატოლი მიჩენკო მიიღო ყველაფერი რა თქმა უნდა შეიძლება იყო რაღაც ჩავარდები შეიძლება პატარა გულის რომანის გარეშე არ გაბოროტებული არც ჩვენთან ცხოვრების ვერ გაივლის მაგრამ საუკუნის საჯად დაასახელეს ეს არის ისეთი ძოლა როცა ხავდა ვაკანიძე და ხროაშვილი ხავდა ძალიან მაგრამ მე გეტყვით რომ კიევში რომ ცხოვრობდა რამდენიმეჯერ მას შესთავაზეს უკრაინის მოქალაქეობის მიღება და მაღალ დონეზე იქ მატჩების და ასე შემდეგ საფეხბურთო ცხოვრებაში ჩართო, მაგრამ მან უარი თქვა, მე საქართველოში დაბადებულ გაზრდილი ვარ, საქართველოა ჩემი სამშობლო, დიდ პატივისცემ უკრაინას, მაგრამ მე ფაქტურად იყო უკრაინელი ქართველი. მოგლეთ ღირსეულად მიიღო საუკუნის საჯის წოდება და ეს ციგნი სწორედ საუკუნის საჯს ეხება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქემიკოს და თემის. და ამით ჩვენი პირველი ლოგისათვის გამგონილი გამოიწურა, დამთავრდა რამდენიმე წამი შევიზვენოთ და მე განმოვდოთ საუბარი უკვე ახაბასილიას საყოველ სპორტის საბჭოზე, თუმცა მისთვის ყველა სპორტის საყოველ. განვაგრძობ ჩვენ სპორტულ მიმოხილვას, სპორტულ ток-შოუს ახაბასილიასთან და ჯამლეთ ქუხაშვილთან ერთად. ვინც არის დაგვიანებული ტელემაყურებელი, მათ საყურადღებოდ ჩვენ პირველ ток-ში ყავთ უმრები, თენგიზ ბაჭკორია, საერთაშორისო ჟურნალისტი, დიდი პატრიოტი საქართველოს და სოხუმის განსაკუთრებული და ასევე დემიკო დოლაძე, მწერალი, პუბლიცისტი, ფილოლოგი და სპორტის დიდი კომაკი და თავადაც სპორტსმენი, მრავალი წიგნის ავტორი და დღეს კიდევ ერთი სიახლე მოგვიტანა. ანატოლი მილჩენკო, თენგიზ ბაჭკორია და დემიკო დოლაძე ავტორები. მიხარია რომ ამ წიგნში ჩემი სტატიაც არის, იმიტომ რომ ანატოლი მილჩენკო იყო მე მგონი მსოფლიო პიროვნება საქართველოში შეყვარებული, გიჟივით შეყვარებული, იმიტომ რომ არაერთხელ ყოფილა შემთხვევა, როდესაც უკრაინიდან შემოუთავაზებია მოქალაქეობა და კარგი თანამდებობაც, მაგრამ მან საქართველო არ დატოვა და აქ დალიეს სული, აქ გარდაიცვალა და ანატოლი მილჩენკო ღირსეულად იქნა მიჩნეული საუკუნის საჯარ. სხვადასხვაგვარად მე პირველ ბლოგში მე და შენ ვახსენებ, რომ საუკუნის სპორტსმენად ვიქტორ სანაევია და საუკუნის საჯად მილჩენკო, ორივე რომლებიც სოხუმთან არიან დაკავშირებული. ისე რომ ტოლერანტობა საქართველოში მე მგონი არავის არ უკვირს და არც მე გამიკვირდება და არ ჩვენ, როდესაც სულ მალე ქართულ ევროპულ მეგობრობას მონიჭებენ არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსს, ანუ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს და ეს იქნება მსოფლიოში უპრეცედენტო შემთხვევა. ეს იქნება საქართველოს ტოლერანტობის აღიარება. დიახ, ოლიმპიურ თამაშებში რომ შეიტანო, ისე როგორც ახლა შეიტანეს ვეკაიფ ზეგით შენი კარადა, რომ შეიტანო ტოლერანტობა და სამი სამზე ჩვენი კარადა და რომ შეიტანო ტოლერანტობა საქართველოს ყოველთვის იქნება უკონკურენტო პრეტენდენტი ოლიმპიური მედლების. ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის თავმჯდომარე. რა თქმა უნდა, ვერი ხაბაროვის თავშეკის ლეგენდა. კიდევ ერთი პიროვნება, რომელიც ამტკიცებს თუ რას ნიშნავს საქართველოსი ტოლერანტობა. ახლა ჩვენ მეორე ბლოკში უნდა გვესაუბრა იმ ექიმის შესახებ, რომელიც ზრუნავს სპორტსმენთა ჯანმრთელობაზე, მაგრამ ასეთი მომენტი რომ მოგცემდა რჩევებს, რომ ავირიდო. ხო, ავცდეთ ამ ვირუსს. თუმცა დღეს ვერ მოვიდა და რეკა თქვა, მაპატიეთ, იმიტომ რომ არ ვიცი ახლა ვირუსი შეეხარა თუ არა, ყოველ შემთხვევაში მაინც მიზეზი აქვს. მაგრამ ჩვენ მე მგონი იმდენი მოსალაპარაკო, რომ ჩვენ არც ექიმი გჭირდება და არც მასაჟი. დიახ, ბატონო ჯამა მასაჟი ჯანდები. სპორტსმენები, ისინი ყველა გჭირდებიან, მაგრამ ახლა შეგვიძლია, იმიტომ რომ შენ იმდენი შეჯიბრებული ჩასწარებელი, იმდენი მოსამზადებელი, რომ მარტო ამაზე საუბარი წავიყოს კიდევ ჩვენ შორს, თუმცა უნდა გამოვიყენოთ ის დრო, რაც მეორე ბლოგისთვის არის განკუთვნილი. და ამასთან კიდევ ერთხელ შევახსენოთ ტელემაყურებლებს, რომ 15 იანვარს
ცრამეტსაც და 30 წუთზე ბილმორში პირველ სართულზე გამართება ეს უკვე უკანასკნელი სეზონის უკანასკნელი დაჯილდოება 10 საუკეთესო სპორტსმენისა არაოლიმპიურ სახეებში. ყველა მიცია რომ ჩვენ უკვე გვაღიარა მიშა ბატიაშვილის თანამდებობით შალვა გოგოლაძემ და სხვებმა და მივახარულო ტელემაყურებლებს რომ მიშა გიორგაძე დაუბრუნდა თავის საქმიანობას იგი კარგი ხნის განმავლობაში ძალიან ძიმეთ იყო ავარიაში მოყვა იციან ყველა მარტივად ასწრებოში და დღეს მიხეილ გიორგაძე რომელსაც მეტყვი მსოფლიო ჩემპიონი ხმის ტემბრის მიღები და ისედაც სპორტსმენი წაგუწელი და დიდებული მელომანი და რა ვიცი ეს უნივერსალური პიროვნება თავის საქმეს დაუბრუნდა და მადლობა ღმერთს და მადლობა ყველას ყველა იმ ექიმს ვინც შეიტანა სული მის გამოჯამწებებაში და ყველას მადლობა უთხრათ რომ გაიხანია ჩვენი არაოლიმპიურ სახეობათა ეროვნული ფედერაცია იყო არაღიარებული თუმცა აღიარებული იყვნენ ჩვენში ჩვენთან შემოვალი სხვა სპორტის სახეობა და დღეს უკვე ჩვენ ოფიციალურად უძღვებით ამას და ოფიციალურად იქნება პირველი დაჯილდოება უკვე 10 საუკეთესო სპორტსმენის რომელთა შორის იქნებიან კიდევ ერთხელ შევახსენოთ ფორმულა იწოდნენ თუ როგორ ჟურნალისტებს თხოვეთ რომ დაესახელებინათ 10 საუკეთესო ფედერაცია მორიგეობით რა პირველი მეორე მესამე მეოთხე და მე ფედერაციის პრეზიდენტებს თხოვეთ დაასახელოთ თავიანთი პირველი ნომერი ისე რომ ჩვენ არაფერში არ ჩავერვით ფედერაციის პრეზიდენტებმა თავზე აიღეს ეს პასუხისმგებლობა და სეზონის საუკეთესო სპორტსმენები დაასახელეს. Ну, დაახლოებით ჩვენ უკვე ვიცით ვინ როგორ და რა, მაგრამ ერთს ვიტყვი, ვინ რომელ ადგილს დაიკავებს ჩვენ გავიგებთ სცენაზე, როცა ნომინაცია გაიხსნება და აქ იქნებიან მოწვეული სამფეხურიანი სტრუქტურის წარმომადგენლები, პირველი პირები, როგორც რესპუბლიკის ასევე ქალაქის იქნებიან ფედერაციის პრეზიდენტები, იქნებიან თავად სპორტსმენები და იქნებიან წვრთნელების საგანგმული და გამორჩეული და რიგითი სპორტის გამაგები. ყველას ვერ დავიტევთ, მაგრამ სამასკაცია მოწვეული და ყველას ეკნება მოსაწვევი, მოსაწვევის გარეშე იქნებიან ვერ შემოვა სამწუხაროდ და ჩვენ ვეცდებით ძალიან ლამაზად ჩავატაროთ ეს ეროვნულ შარშანს, შარშანცინ არ უფრო უკეთესად. ჩავატაროთ დღევანდელი ღონისძიება ამისთვის რადიო ჯაგოს გენერალური დირექტორი ვიციდრა მე დაფუძნებელი ვარ და ასევე ჟურნალისტი ამ რადიო ჯაგოსი კოდე მაგალითად საქმობის რადიოსი მიშა დარახჩევი თავის გუნდთან კოდე დარახჩევთან სხვებთან ერთად ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ ძალიან ლამაზად გამოვიდეს ეს ყველაფერი და მნიშვნელოვანი იყოს. გადაცემა იქნება ერთ-ერთი არქი პირდაპირი რეპორტაჟი რა თქმა უნდა ყველა სატელევიზიო არქი ამას გააშუქებს და რაც დავარია წინასწარ ზეიმობ იმას რომ სცენაზე შეიძლება ეზროულად დადგნენ 180 კილოგრამის აი ამ წონთი კატეგორიის პარალელში ყოფი ეს ამოდენმე საუკეთესო სპორტსმენი ჩემპიონი ოძეკი იმპერატორის თასს მიღებული გორგაძე ასევე კოტე ჯანაშია რომელმაც 500 კილოგრამი ამოსია 500 კილოგრამი ჩვენ ვცდილობთ რომ კოტე ჯანაშია დააჯილდოს ლაშა დალახაძემ რა თქმა უნდა ქალაქის მერთან და სხვებთან ერთად და ასევე იქნება ლავჭიჩი ლევან საღინაშვილი ნუ ეს ფეთქი ესეც ქართველი პალავანი ბერძენიშვილი ისიც დაახლოებით 140-150 კილოგრამი წონის ისე რომ საშუალო ზონა და დაჯილდოებული სპორტსმენების იქ ცოტა წონას გვაგლებს ჭადრაკი და შემდეგ სამჭიდი ძალოსნური სამჭიდი ცოტა დაბალი ზონის კატეგორია ასევე კარატეში ვიცით რომ კარატეს დაასახელებს შენ დაასახელებს და ასევე იმ ფედერაციის წარმომადგენელი საიდანაც არის და მოკლედ აი ესენი ცოტა დაგვიდებენ ზონაში და ბოდიბილდინგია კიდევ ათეულში გასულთ დანარჩენი მე მგონი ძლიერ თამაქვეყნის წარმომადგენლები წარსდებიან მარტო მათი ნახვა ერთად ჯანაშია გორგაძე და ეს საღინაშვილი არაფერზომო ბერძენიშვილს სასწაული მოკლედ საინტერესო საინტერესო გამივიდა და ეხლა ეხლა შენ შეჯიბრებას ეს იქნება მე-13 დაჯილდოება როგორც თქვენ აღნიშნეთ და პირველი დაჯილდოება იქნება თუ გავითვალისწინებთ რომ უკვე
სპორტის სამინისტრო მაღიარა ეს არაული ტურისპორტის საქმეთა ეროვნული კომიტეტი, რომლის პრეზიდენტიც გახდა პლატო ჯამეთკუბაშვილი. მაშინ ყველა თქვა, რა, პირველი ვიცე-პრეზიდენტი ხარ ჩვენ, არის ასევე ვიცე-პრეზიდენტი ჩვენი თამაში ლაგაძე, მიხეილ ხუღაშვილი, აღმასრულებელი დირექტორი ვახტანგ მაჭავარიანი და გენერალური დირექტორი თემურ კურსკიძე და სხვა შორის ერთი წინადადება მიიღე გუშინ მოსკოვიდან. ზურაბ წერეთლისაგან. დიახ, ზურაბ წერეთელი, რომელიც კოტე მახარაძის ოჯახის დიდი მეგობარი იყო და კოტესა და სოფიკოს ჩასვლეს იყო დიდი ზეინი მოსკოვში, ან ზურაბ წერეთლის ჩამოსვლა ამ ოჯახში და ზურა წერეთელს აი გაუჩნდა სურვილი, რომ იყოს ჩვენი მაგაბის კლუბის, რომელიც საფუძნებაში კოტე მახარაძის ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, მაგაბის კლუბის საბადიო ხელმძღვანელი და აი ის რომ ქართულ ებრაული მეგობრობა აი ასე ვითარდება, ასე გრძელდება, ასეთი ისტორია და ზურაბ წერეთელმა თითქმის ნახევარ საუკუნეზე მეტი გაატარა ებრაელ ხალხთან. ეს იყო ზურაბ მარდახიაშვილი, რომელიც უკვე 25 წელია თუ მეტი არ არის მასთან არის და ზურაბ მარდახიაშვილის ბიძა იყო მანამდე მასთან 65 წლიდან და გამოთქვა სურვილი ჩვენი ქართველთა და ებრაელთა ურთიერთობის მუზეუმის გივიღამბაშიძე არის დირექტორი, აი ამ მუზეუმის ასევე ხოვნა საბადიო ხელმძღვანელად დრო დაინიშნა. ამ კარგი იდეა და მე შეიძლება ბევრ მოარიცხოთ და მინდა თქვენს ერთი ისტორია გითხრათ, რომ პირველად ქართული სპორტის ისტორიაში 1990 წელს ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის არსებობის დროს პირველად საქართველოს კარის ეროვნულმა ფედერაციამ შეძლო მიიღო მონაწილეობა პერუში მსოფლიო ჩემპიონატზე კარატეში და ზუსტად მაშინ წერეთელი იყო ჩვენი პრეზიდენტი, კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი იყო და ზუსტად ბატონი აი წერეთლის დამსახურება იყო აი ამ ნაკრების დაფინანსება და გამგზავრება პერუში, წარმოიდგინეთ ახლა ეს ლიმაში და ზუსტად აი წარმოიდგინეთ ამხრა დამსახურება აქვს ამ ადამიანს ზურაბ წერეთელს, რომ აი ჯერ კიდე ესე იგი 30 წელი ის გავა ალბათ 2020 წელს და 90 წელს ზურაბ წერეთლის დამსახურებით ჩვენ შევძელით მიიღო მონაწილეობა და შევედით ისტორიაში, საქართველოს სპორტის ისტორიაში შევედით პრაქტიკულად. სხვადასხვა უგანასწრები აი 10-ული წლებია ზურაბ წერეთლის სკანდაგები ამშვენებს მთელ მსოფლიოს. მსოფლიოს ყველაზე ცენტრალურ ქალაქებს და ქალაქებში ცენტრებს. ისე როგორც ჩვენთან საქართველოში და ამას წინათ გრიბოედოვის ზეგნი გაიხსნა, გრიბოედოვის თეატრში სხვადასხვა მე ბედნიერება ხვდა წილად, რომ როინ მეტრებებთან და გოგო გეგეჭიორთან ერთად გავხსენი მეც გამოვედი სიტყვით და ვისაუბრე, შეიძლება ბევრს გაეცინა კიდეც აკლა ჭამლედი და გრიბოედოვი, მაგრამ ბევრს დაავიზა, რომ გრიბოედოვი სპორტსმენი იყო ახალგაზრდობაში და ისეთი ქანდაკება გენიალური და იმ გალერეაში ძალიან კარგად არის თვითონ ადრეული ოფსატურიანი მიერმარი ეს გაიხსნა გალერეა, ეს არის სავაჭრო ცენტრი დიდებული და პირდაპირ შესასვლელია გრიბოედოვის თეატრს განსაკუთრებულად მიმზიდველი და ეს საინტერესო და ნიკოლოს ნიტუმედეს მე გრიბოედოვის დეკთან ვცხოვრობ ვარანცოვზე. მე გრიბოედოვის ეგრი შენცაგა პირდაპირ მოკლედ ეს ზურაბ წერეთლის თხოვნა მიღებულია ავტომატურად, მე მგონი არავინ არ შეეწინადება. სურვილი რომ გამოთქვა, აი ეს არის ყველაზე მთავარი. სურვილი რომ გამოთქვა და თან ეს ზურაბ მარდახიაშვილმა დარეკა და მალაპარაკამა ზურაბ წერეთელი. მოკლედ ეს ისეთი შესაძლებელი გავაკეთეთ და ახლა შენ გაიხსენე გაირამე, რომ ზურაბ წერეთელი იყო კარატეს ფედერაციის ჩვენი პირველი ფედერაცია, ჩვენ როცა ჩამოვაყალიბეთ, თქვენ გავსოთ, რომ 90-იან წლებში, როცა საბჭოთა კავშირის ესეთი დაშლის პერიოდი დაიწყო და გარბაჩოვი ვეღარ აკონტროლებდა სიტუაციას, ჩვენ ყავთ პირველები, რომელმაც შეძლეს ბატონი მაშინ ზურაბ რეჟევა იყო აი ამის ინიციატორი, ბატონ ზურაბ რეჟევა იყო როგორც მთავარი მწვრთნელი და ჩვენ შევთავაზეთ ზურაბ წერეთელს, დაფთავთა მაშინ ჩვენი ესეთი ვინც გვეხმარებოდა ზურაბ მელაბიშვილი იყო, მან შეთავაზა, მამამისმა შეთავაზა, დიპლომატი იყო, შეთავაზა ზურაბ წერეთელს, ის დათანხმდა და აი წარმოიდგინეთ, ეს იყო მართლა დიდი მოვლენა იყო, ერთი ფინანსურად საბუთები ეს დაართული რაღაცა იყო და ბატონმა ზურაბმა მაშინ ყველაფერი გააკეთა, რომ ჩვენი ნაკრები გამგზავრებულიყო პერუში ლიმაში, მონაწილეობა მიიღო მსოფლიო ჩემპიონატში
და ეს წრების განმავლობაში იყო ჩვენი ძირითადი აი მატერიალური მხარდაჭერა თუ შეიძლება ესე ითქვეს და რა თქმა უნდა ქართული კარატე რო დღეს აი ეს მაღალ საფეხურზე დგას შეიძლება ითქვას ლომის წილი მიუძღვის აი ამ პიროვნებას რაც შეეხება კარატეს განვითარებაში. ახლა რამდენი სპორტი და ყველაფრის განვითარება. ეს არ ვიცი, კიდე ეს ყველაფრის განვითარებაში. ჯერ მარტო რასაც აკეთებს ის სპორტია და რეგას. ახლა მერაბეზენი შვილი, სადაშორის რამდენიმე ხნის წინ გარდაიცვალა მერაბეზენი შვილი, რომლითაც ვამაყობდით სუყოდა, ხო, ესეთი გუნდ მაგარი და ეჭირა, ჩაკუჩი ეჭირა, ერთი 16 კილოგრამიანი, რომელსაც თუ არ იყავი სოფლის ჩემპიონი ვერაცები. მოკლედ მოგლე ზურაძერეთის დამსახურება ძალიან დიდია მიუხედავად იმისა რომ ნახევარი ცხოვრება მოსკოვში გაატარა მიუხედავად ამისა ის არის საქართველოს სახე და ყველგან ისწრებენ როგორც ქართველ მოკანდაკეს უყოლდა სადაც მისი ძეგლი დადგება და არადა ის ძეგლი იმსახურებს ძალიან დიდ ყურადღებას არათუ რიგითი მოქალაქეებისაგან არამედ სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლებისაგან და ეს მსოფლიო აღიარების ეს ნიშნულოთ არის მიღებული და ჩვენ უნდა გვიხაროდეს რომ ასეთი პიროვნება ყავს და აი ასეთი პიროვნების მიერ შემოქმედებით შეიძლება იყოს შედევრები არის საქართველოს ყველა კუთხეში და თბილისის ყველა კუთხეში და ვიხარია რომ და ეს კაცი თავდაბალი მოგზალებული ეხლა ისეთ ხოვნა გამოგზავნა რომ ამას მარ აი ზედმე და თავდაბალი და ზედმე და მოგზალებული ადამიანის გარდა არავინ არ გეტყოდა მას შეეძლო შეთავაზები და სოფლიო მასშტაბის პრეზიდენტობა რომელიღაც ქვეყანაში და უბრალოდ რომელიღაც ორგანიზაციაში. მოკლედ კარგი იყო რომ ამაზე ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ზურაბ მარდახიანის მის ბიძას რომელიც მარ ბერჩიენ და ზურაბ წერეთელს როცა წერეთელი იწყებდა ეს აღმასვლას და აი ამ ქართულ ევროპულ მეგობრობას რომელსაც როგორც ვთქვით არამატერიალურ კულტურული ძეგლის სტატუსს მიანიჭებს UNESCO წლის ბოლოს ან მომავალი წლის დასაწყისში. ახლა კი რა შეჯიბრება გერის შენ და ბატონ ჯავლე ჩვენი შესახებ არაფერი არ მილაპარაკია. არ გვიგვანს სარტანია რომელიც ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უძლიერესი პიროვნება რომელიც უმიზნებს ლიცენზიას რომ მოხდეს იაპონიაში და ეს პირველი შემთხვევა იქნება. და ბატონ ჯავლე ჩვენ ველოდებით ჯერ პირველი რომ 15 იანვარს სადაც მოხდება ეს პირველი უკვე აღიარებული ჩვენი ეროვნული კომიტეტის მიერ საუკეთესო 10 სპორტმენის დაჯილდოება და მეორე დღეს უკვე ტექსტში ჩვენ მიემგზავრებით ბაქოში სადაც სამი დღის განმავლობაში ტარდება აზერბაიჯანის ღია პირველობა კარატეში მიყავს 50-მდე სპორტმენი ასაკობრივ კატეგორიებში გოგონები ბიჭები და მაგაც საინტერესოა და ჩვენთვის იმითი არ კარგი რომ ახლოს არის ეს შეჯიბრი და პირველი გონიზება იქნება იანვარში წელს ესე ამიტი იწყება ამ გონიზებით იწყება და ჩამოდივართ თუ არა ალბათ მეორე დღეს უკვე გამოგზავნებით საერთაშორისო ტურნირი უკვე სადაც იწყება სალიცენზიო ქულების დაგროვება სარეიტინგო ქულების დაგროვება Open Paris-ში და ზუსტად იქ არქანიამ ტყებუჩავა ერთი ნაბიჯი აკლია პრაქტიკულად წელს გვაქვს ჩვენ 7 პრემიერ ლიგა სხვა კუთხეებში და მან საკმარისია რომ ერთ-ერთზე მაინც გაიმარჯოს არა თუ ჩვენ გავხსნით რომ შარშა მას 3 პრემიერ ლიგაზე შეძლო ერთის გამარჯვება და ორში ფინალში გასვლა დიდობო ამის წინაპირობა არსებობს რომ გოგიტა აი ამ უკანასკნელ ბარიერსაც გადალახავს და ის რომ ჩვენ წელს უკვე გველოდება ევროპის თამაშები ჯერ მინსკში ხოლო ძირითადად ჩვენი ამოცანა რაც ლიცენზიის აღება ფიქრობ რომ მინიმუმ გოგიტა ერთი სპორტსმენი მინიმუმ ჩვენ გვეყოლება რომელიც უკვე ტოკიოში იასპარეზებს ოლიმპიურ დიდ თამაშებზე დიდ ოჯახში და ის ოცნება რომელიც ჩვენთვის აი მე მიყვარს ხოლმე ესეთი გამონათქვამი ის რაც ჩვენთვის გუშინ ოცნება იყო დღეს არის უკვე ჩვენი მიზანი და ხვალ ეს იქნება რეალური ან ოცნება ილუზიური ილუზიური იყო დიახ ჩვენ ახლა 30 წლის წინ ჯერ საერთოდ საფრთხეში არსებობდა და საერთოდ წარმოგვიდგინა რომ ჩვენ დამოუკიდებელი არალეგალურ ცხოვრებას ეწევით აი როგორ ჩვენ მართლაც ესე იყო ანდროპოვის ჩვენ ახლა კარგად გასულ ანდროპოვის პერიოდი ანდროპოვ როცა 83 წელი დიახ 83-ში ანდროპოვმა აკრძალა საერთოდ კარატე
და აი ეს ჩვენ პიონერები, მეც პიონერი თვითლები მივხვდები იმის რომ ასაკით ჩემზე უბრალოდ იყო ზურა ბრეჟავა თემური ამიშვილი თემური ჯორჯაძე აი ჯოლდი გადამია ჩემი მეგობარი რომლის გამოც მე ვიყავი ჩართული აი ამ პირველ ნაბიჯებში ესე იგი იმდენად აკრძალული ვიყავით რომ რა ესე იგი როგორც ბულგაკოვის საკითხი ბულგაკოვის საკითხი იქ იგზალებოდა ისეთ პერიოდში ვცხოვრობდით ახლა შეიძლება ახალგაზრდებს არის რატო შეიძლება რადგან აიგზალა ესე იგი იგივე ამერიკის ხმის მოსმენა ჩუმა თუსმენდა ამერიკის ხმას აი ამ პერიოდში ვცხოვრობდით და ნუგზარ შარია 70 წლიდან ნუგზარ შარია გამოსერდა ხოლმე ამერიკის ხმას რატი ეხლა ფილადელფიაში თუსმენდი თქვენ ფლორიდაში ფლორიდაში და აი ეს მაშინ ჩვენთვის მართლაც იყო ოცნებაც არ ამის ოცნებაც არ შეგვეძლო აი ეს რაღაცაზე და დღეს ეს გახდა რეალობა ჩვენთვის ეს არის მიზანი და ვფიქრობ რომ ხვალ ეს მიზანი უკვე იქნება რეალობა ამისი ყველა წინაპირობა არსებობს თუ გავითვალისწინებთ იმ ხარდაჭერას რაც საქართველოს ოლიმპიური კომიტეტიდან ჩვენ გვაქვს ყოველ შემთხვევაში ის თანადგომა მე არ ვიცი ერთ შემთხვევაც არ მახსენდება რომ ყველა ხელმძღვანელს მადლობა. ნებისმიერ ვერი ხაბელოვი, გუჯაბერიშვილი, ემზარზენაიშვილი, ნინო სალუბაძე, მამუკაძე. ეს არის დამაგებული სტრუქტურა, ეს არის აი კარგი გუნდური მუშაობა თუ შეიძლება ჩვენ ვიღაცაზე თქვა, ეს არის ოლიმპიური კომიტეტის საქმე. ძიჩემ მეზობლად არის. მაჭაბრის ქუჩაზე მაგაზეთა შესანიშნავი ოფისი, ადგილი შესანიშნავი და ნებისმიერი სტუმარი, უცხოური სტუმარი ეზოდან იქნება თქვენი პროექტში ვარსკვლავებია ოლიმპიური ჩემპიონი ლევან ვარდოსანიძის. ვარდაშორის ვარდოსანიძე სამგზის ოლიმპიური პრიზიორია. აი კანდაკებებში. კანდაკებების რო შეჯიბრება რომ იმის ოლიმპიური თამაშების წინ მიჭერეს იგაძი ლევან ვარდოსანიძე. როცა უცხოელი შემოდის ეზოში და ხედავს ამდე ვარსკვლავს და ამდე ოლიმპიურ ჩემპიონს რომელიც ჩვენ ყავს საქართველოს შეზარის მართლაც აი ჩვენი პროცენტულად რო ავიღოთ სხვა ქვეყნების ეს თუ მოსახლეზე ჩემპიონები ვართ. ჩვენ ვართ ალბათ ჩემპიონები ვართ, იმიტომ რომ 200-ზე მეტი ქვეყანა არის საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტში გაწევრიანებული და ის სინჯების მე ერთ შეიძლება თქვენ არც მოგეწონოთ, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ რეკორდებს, მხოლოდ ერთი ოლიმპიური ჩემპიონი ყავთ. ყავთ. და პირველი მსოფლიო ჩემპიონი ისიც ქართულის ყველა გამბინი გოჩა ციციაშვილი რომელიც დღეს ფედერაციის პრეზიდენტია. ო მაგრამ მე აი აგაიარა ბოლო ვარჯიშები სხვადასხვა მსოფლიო ჩემპიონობა ხო ერთი მხრივ ნუ მე რა ორი დროში გამოდიოდა ისრაელის და საქართველოს დროშას გოჩა ციციაშვილი დღემდე არის ისრაელის ჩინდავის ფედერაციის პრეზიდენტი და სამაგალითო პიროვნება და ის რო ისრაელში დღეს ჩინდაობა არის განვითარებული ზუსტად რო გოჩას დამსახურება არის და ყველაფერს აკეთებს ისრაელის ოლიმპიური კომიტეტი უკვე სპორტის განვითარებაზე ჩვენი გაბი მიხელი რომელიც კარატეს კურატორობს და ვფიქრობ რომ მაინც ის ჩვენი ისტორია რაც არის სპორტს რაც შეიძლება ქართული სპორტის ისტორია ეს არის მასაც სამაგალითო ძალიან ბევრი ქვეყნისთვის და ჩვენი დღეს სოფლიოში არმებულება ქვეყანა სადაც ჩვენი მოჭიდავეები ან წვნელის რანგში ან მოჭიდავის ხანდახან ჩვენი ჯიუდო სკოლის წარმომადგენლები ასპარეზობენ ხოლმე იმდენ ქვეყნის სახელით რომ გაგიკვირდებათ რომ ესპანეთი იქნება იტალია რუსეთი რა თქმა უნდა რუსეთში საერთოდ რუსეთი იმდენ რეგიონ კატეგორიაში იმდენი ძლიერი ხდება დიახ აი და სხვადასხვა პირობა უნდა და სადაც ვზივართ დღეს სპორტის საზარმაში ტარდება ქართული საქართველოს ჩემპიონატი ბერძნულში და თავისუფალში და მაგრამ ერთ ზონაში არის იმდენი თვალსაჩინო წარმომადგენელი რომ ეს ეყოფა უამრავ ქვეყანას ეყოფა და ამიტომაც ხდება ალბათ ეს გამდინება ეს არ ვიცი კარგია თუ ცუდია მაგრამ ეხლა ჩვენი მესამე და მეოთხე ნომერი სხვა ქვეყანაში პირველი ნომერი არის და ოლიმპიურ თამაშებში ფინალამდე მიდის ხოლმე და ეს რა თქმა უნდა მეტყოლებს იმას რომ ჩვენ ყავდა ისეთი მოჭიდავები რომელიც არის იგი კარტოზია თედიაშვილი რუმულა სხვადასხვა სპორტის სასახლე კარტოზია სახელობისა და კარტოზიას ბიუსტი დგას იქ და თქვენი ინიციატივით ალბათ ვახტანგ ბალავაძის ბიუსტი და იდგას დორშევაძინამდე იმიტომ რომ ვახტანგ ბალავაძე არის ეს თავისუფალი ჭიდაობის მამა და ზუსტად და ორივე სახელობის ტურნირი მიმდინარეობს ერთდროულად. დიახ, საერთაშორისო ტურნირი. კარტოზია ბალავაძის სახელობის. დიახ, და ვფიქრობ რომ ქართული სკოლა ჭიდაობის ეს არის მასოფორსას ჭიდაობა
და ეს ალბათ ცალკე უნდა დაიწეროს ამაზე. ბევრი ფილმია სხვადასხვა გადაღებული. Тоа е тоа кој би чуели монатилокс, не е тоа. Ивиси Харулзе, па би чиј дави ари комарам. Спортули, тоа е си спортули, а на го би да тоа е си. А и зеки не го могу да го би чуј. Кој го има малце се. Да, вада за интересот кој канават, за интересот мијдинарев да ми тоа биде за изборна политика. Ама за тоа таа речени кој канава спорти сам министро. Ethnicity to Shashan, Ruaz and Meti Singis Medali Boy Boys, Chema, a sportsman, never said to Susan. A Saragordro. A Siko, Sauga de Suteli, who read the story. Sami Sopre Champion. The Olympic Sakhel, which put with the Meti Medali of Opoli, then followed Lashat Alahadze, a Copa, a Nebismir, so Blue was the result of it. The im resultat of it, Romeritz Lasham, Shedlo, Shashan. Da ik tonaši tako vedem, a zime tonaši ori sportsmeni postoje. O turmani zeda, zeda ori vei unen, a turmani demat moji povo šašan, brinđaros medali. Brinđaros medali ori drošajci. Da bodo sme minde kaha, da tma onda čujen, ide još trgao što hazin, ovdje te strame celi, o saubedi su celi, to bodo sme hobida, sport uli ima na celi, ima sport uli baš. A didi ima doba, ide još trgao mi drug komitec, Арц, чиен чамо чебит, а Олимпијски комитет има кадило бачи, да бодост квадром, фербурчиц, гамосор да сакме траме да тек сме дикува. Европатурнизе, чел, арцет сафе бачи арагонија, рагбишит царнате ба, вапс, чадракши ме саме адгили агрет гундурчи, гениалури, шеджи бребај, ода, сајто, сасауле бриб, ламазат чадар да е, сколо педига, миси гасна да миси, им динаре оба, Да, себе წარმატება გვაქვს კალათბურთში. Მე მიხარია რომ წელს თორნიკე შენგელი მიხედავთ იმ ზერო ტრავმის გამო გამოსწრებს სამ თვეს სამ წუთს. თორნიკე შენგელი გახდება პირველი კალათბურთელი ესპანეთში და შეიძლება ევროლიგის ასევე ერთ-ერთი საუკეთესო შარშან გახდა ყველაზე სასარგებლო მოთამაშე. გიორგი შერმადინი აია გაზდინი ამ ოთახებში და ამ დარბაზში გაზდინი. Георги Шермадини гавта ყველაზე სასარგებლო მოთამაშე ესპანეთში. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Გვესდება ჩვენ გოგი ბიტაძე, რომელიც არის უკვე NBS, როგორც ამბობენ, პირველ წრეში აიყვანენ და ის მართლა გადაუჯოგრავს სუყველას და მამუგელაშვილი, რომელიც ამერიკაში თამაშობს, ის 19 წლის ბიჭია. ძალიან კარგად და 19 წლისა ყავს კიდე მომავალი მესი. Чуен чагветаце пембурчи моглет беври ყავს беври рагби ანდა გვამიცნეს რაგბიში ძალიან беври ყავს და ის გამოყოფთ ძალიან ძნელი იქნება ისე რომ აი ესე სასიამოვნო ნოტზე დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი მიმოხილვა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ ვინც ვიყურებ და ვინც ვისმენდა და კიდევ ერთხელ ულოცავ ძველი თახალწელს და უსურვებთ წარმატებებს ძალიან ძნელია 2019-ში у програм дидро уред со програм се надаве маграм онда рецадот салицензио цели да пода велика работа таму стиди малку